Andrea, დაცულია მოქალაქეების და ტურისტების უსაფრთხოება ბათუმის ბულვარის ტერიტორიაზე. ადგილობრივები მაცნეს გადამღებ ჯგუფთან აცხადებენ, რომ გასულ წლებთან შედარებით დაცვისა და ყაჩაღობის ფაქტებმა იმატა. საზოგადოების ნაწილი კრიმინალის გახშირება საყოველთაო ამნისტიას უკავშირებს და სამართალდამცავებს მეტი მობილიზაციისაკენ მოუწოდებს. რაც შეეხება ახალი ბულვარის მიმდებარე ნაწილს, ის ბათუმის მერის განცხადებით ნაკლებად დაცული ტერიტორიების ნუსხაში შედის. ჯამალ ანანიძემ ჩვენთან საუბრისას განაცხადა, რომ გუშინ მომხდარი მკვლელობის შემდეგ აღნიშნულ ტერიტორიებზე სპეციალური ბანერები განთავსდება და სადაც შესაბამისი აბრა გაჩნდება. კითხვაზე, თუ რატომ არ ფუნქციონირებს ბულვარის ტერიტორიაზე სათვალთვალო კამერები, ანანიძე პასუხობს, რომ ამ მოთხოვნით უწყებისთვის მოქალაქეებს არ მიუმართავთ. უფრო ვწლად თემის შესახებ მაცეს მთავარ გამოშვებაში ვისაუბრებთ. ვერ გეტყვით, რომ უკეთესი ანუ უსაფრთხოდ გრძნობ. რაღაც შიში მაინც გამიჩნდა. მე თქვაც ბანკანის დატოვების გარეთ უსაფრთხოდ რაღაცნაირად უფრო მეტად ისავართ. შეიძლება ბევრი სახსჯელა ასრულებისგან გამოშვებულმა ხალხმაც. გასულ წელს არ იყო ასე. ახლა მე იმატა. აქ ვინმე ჯერ არ გაუგონი, ახ ვინმესო ამფერდამე მომხდარიყო ამ ადგილებში. კრიმინალური ფაქტები რა ვიცი, ახლა მესმის მე უფრო ხო, ხან ტელეფონი მოიპარეს, ხან რაღაცა საფულე, კი შარშან მაგალითად შარშანზე არ მესმოდა, უფრო არ მესმოდა, წელს უფრო მეტი. შეიძლება ამნისტიას უკვე შეხდება. სამომავლოდ ეს გვაფიქრებინებს პოლიციის სამსახურებთან ერთად ქალაქში გავატაროთ დამატებითი ღონისძიებები და არ გამოურიცხავლო გაჩდეს თქვათ აღგზალავი ნიშნებიც, გამაფრთხილებელი წარწერებიც იმისათვის, რომ მოსახლეობა მეტი ყურადღება და სიფრთხილე გამოიჩინოს, რადგანაც ანალოგიური ტერიტორიები გვაქვს დაახლოებით 400 ჰექტარზე მეტი ქალაქში, სადაც არანაირი ინფრასტრუქტურა არ არის და ბუნებრივი განათება ან სხვა უსაფრთხოების ზომები ვერ იქნება მიღებული და მხოლოდ მოსახლეობამ უნდა მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება.